თავი შორს დაიჭირე ამ ხუთი ტიპის ადამიანისგან. უკანასკნელი განსაკუთრებით საშიშია. პირველი ტიპი. თავი შორს დაიჭირეთ ისეთი ადამიანისგან, ვინც ცდილობს დაამციროს თქვენი ამბიციები. პატარა ადამიანები ყოველთვის ასე იქცევიან, ხოლო ჭეშმარიტად დიდებული ადამიანები გაგრძნობინებენ, რომ შენც შეგიძლია გახდე დიდებული. მეორე ტიპი. თავი შორს დაიჭირე დამოკიდებული ადამიანებისგან. იქნება ეს ნარკომანი, ალკოჰოლიკი, ლუდომანი თუ სხვა უნაყოფო საქმიანობის მიმდევარი სულელი, რადგან მათი თვალები დახშულია რეალობის მიმართ და მხოლოდ საკუთარ სამყაროს ხედავენ. მესამე ტიპი. თავი შორს დაიჭირეთ წარუმატებელი და უბედური ადამიანებისგან, რადგან ისინი თავად ვერ პოულობენ სიმშვიდეს და არც თქვენ მოგცემენ ცხოვრების საშუალებას. მეოთხე ტიპი. თავი შორს დაიჭირე პირადი მტრებისგან, რადგან ისინი ილტვიან, რომ გაგტეხონ. მეხუთე ტიპი. თავი შორს დაიჭირეთ იმ ადამიანებისგან, ვინც თქვენს ზურგს უკან ლაპარაკობს. თუ ბოლომდე უყურეთ და ეთანხმებით ამ ვიდეოს, დაწერეთ კომენტარებში 100. ჩვენი პროექტის მიზანია ყოველდღიურად თუნდაც მცირე მოტივაცია და სასარგებლო ინფორმაცია მოგცეთ. არ გამოტოვოთ თქვენი შესაძლებლობა, რომ გახდეთ უკეთესი და გამოიწერეთ ჩვენი არხი.